სწორედ ასე მუშაობს PVA წებო ეპოქსიდის ნაკეთობაზე. ის ქმნის ძალიან მტკიცე დამცავ ფენას და მთელი ზედაპირი ნაკეთობისა არის დაცული. თქვენ ხედავთ კადრში ამ ფენის მოძრობის პროცესს, არც ისე მარტივია, თუმცა საკმარისია ის არ ეკვრის, არ ეწებება და არ აზიანებს თავად ნაკეთობას. საკმარისია ვიპოვოთ ერთი პატარა ადგილი, ავაძროთ იქიდან და შემდეგ მთელ ტერიტორიას, მთელ ზედაპირს უპრობლემოდ ძვრება. ნამდვილად რეკომენდაციას ვუწევ ამ მეთოდს, თუმცა უნდა შევამოწმო, რამდენად სხვა ხარისხის PVA წებოც ასე წარმატებით იმუშავებს და მომცემს იგივე შედეგს, რასაც თქვათ ეს კონკრეტული წებო იძლევა. ეს არის ბევრად უფრო რამდენჯერმე უფრო იაფიანი ვიდრე ლატექსი. ლატექსიც ნამდვილად ძალიან კარგი დამხმარე საშუალება არის, მაგრამ ეს უფრო იაფი გამოდის.